მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ორშაბათი დღეა, პირველი ვიდეო ჩავწერე ერთი საათის წინ და ცოტა არ იყოს მართლა ნეგატიური ინფორმაცია წამოვიდა, იცით? კონკრეტული პიროვნებების მხრიდან. Ai როგორც Wi-Fi იჭერს რაღაცა ესე სიგნალებს, ისე იჭერს ტარო ვიღაც კონკრეტული პიროვნებების აი რაღაც energeticas da informația, ce cum ყველანი ერთ energoinformațiul ველში ვართ ჩართული. Ხო, ნუ მოხდა ისე, რომ მეც წავიკითხე ეს ინფორმაცია და ჩაიწერა ასეთნაირად. Და მყისიერი შენიშვნაც მივიღე, რომ კვირის პირველი დღეა და ასე არ შეიძლება ადამიანების დასტრესვა. Კეთილი, ჩავწერ მეორე ვიდეოს. Ჩავწეროთ მეორე ვიდეო და მივიღოთ ეს როგორც მეორე ვარიანტი მაშინ. Orșabati dghis ganzqobistvis. Orșabati dghis ganzqobistvis meore varianti da ak maqs me esigi tsinasar gamzadebuli skema da amis mikhedvit gavshli. Dghis informatsia dghis ganzqobistvis. Pirveli, tkveni ganzqoba rogoria? Pirveli. Meore, tkveni miznebi da chanafikrebi. Mesame, dghis pozitiuroba. Meotxe, dghis tsqalkhvesha dinebebi. Rats unda gaithvalisinot. Mekhute, adamianebi an adamiani konkretuli, vins tkventan qvelaze akhlos aris ekhla am etapse, misi ganzqoba da misi fikrebi tkvens mimart. Mekhute, da meekhse, orshabati dghe da am orșabat dghes amoțebuli tkveni sakmiani ragats iseti procesebi dațqebuli procesebi ai ese vtkvat dațqebuli procesebi ai ese aba vnakhot ekhla ra informatsia vnakhot aba es chemze ar ari damokidebuli gaachinia ekhla ra informatsia ak imitom rom nakhit ra khteba ekhla vins mismet kho mati quradgeba modis aket tarosken და საითაც მიდის ყურადღება, იქით მიდის ინფორმაციაც. Ვნახოთ ახლა რა ინფორმაციაა. Პირველი. Ოჰ, თქვენი განწყობა. Რაც არის, ეს არის. Აი, ამოვიდა თქვენი განწყობა, შეყვარებული ადამიანის განწყობა. Სასიამოვნო განწყობით, ხო? ელოდება რაღაცას ბედნიერებას, კარგს, ამ ურთიერთობაში მეგონი ხეთავთ, ხო? ნახეთ, ორი ადამიანის ურთიერთობა. Გაცნობა. Ძალიან კარგი, იცით, შთაბეჭდილებების ქვეშ არის მოქცეულის ორი ადამიანი, მოსწონთ ერთმანეთი და უცვლიან ერთმანეთს აზრებს. Აზრების გაცვლასთან დაკავშირებით უცვლიან ერთმანეთს გრძნობებსაც. Აბა შემდეგ ვნახოთ მეორე. თქვენი მიზნები და ჩანაფიქრები ორშაბათი დღისთვის. თქვენი მიზნები და ჩანაფიქრები, ნახეთ რა ჩანს ახლა. Რაღაცა გზას ეძებთ, გზას. Გამოსავალი გაინტერესებთ თუ რა გზას მიმართოთ? Ნუ ახლა თქვენ გეცოდინებათ ეს. Მოდით ვნახოთ, აბა შევეკითხოთ, რასთან არის დაკავშირებული? Აი ეს რაღაცა გზის მოძიების მცდელობა. გზის მოძიების მცდელობა. Ნახეთ რა ჩანს, აქ ამოვიდა იმპერატრიცა. იმპერატრიცა. Თუ ახლა მე მამაკაცები მიყურებენ და თუ განვიხილავ როგორც მამაკაცის ინფორმაცია, მაშინ მე ვიტყოდი რომ ეს მამაკაცი ეძებს გზას თუ როგორ მიუდგეს ამ ქალბატონს. ამ ქალბატონს. Ხოლო თუ ქალბატონისთვის განვიხილავთ ამ ინფორმაციას, მაშინ ვიტყოდი რომ ეს ქალბატონი არის მცდელობაში რომ რამინაირად როგორ გითხრათ, უფრო წარმატებული გახდეს, უფრო შარმიანი გახდეს, უფრო ქარიზმატული გახდეს და კიდევ მესამე ინფორმაციაც, ვისაც უნდა რომ გახდეს დედა. Აი, შვილოსნობის პრობლემასთან დაკავშირებით. Ანუ მცდელობა, მცდელობა რომ მოხდეს ასე ვთქვათ, მისი დედობა, რომ შვილი ეყოლოს, მისი დაფეხმება რომ მოხდეს. Ესეც მესამე ის რა ქვია, ინფორმაცია, აი ამასთან დაკავშირებით. Amastan dakavshirebit. Shemdeg mesame dghis pozitiuroba. Nakhot dghis pozitiuroba gadasarevi. Gadasarevi. A es video kalbatono, vins shenishna momzeret.
რომ არ უნდა ჩამეწერა თურმე ნეგატიური ინფორმაციის ვიდეო. Ნუ ჩავწერე, ის ვიღაცისთვის გამოსადეგი იქნება. Ნახეთ ახლა რა ხდება. Დღის ინფორმაცია, დღის განმავლობაში ორშაბათი დღე იქნება ძალიან პოზიტიური დღე. Რაღაცას აღწევთ, მოკლედ ზეიმი, სულის ზეიმი იგრძნობა აი ამ არგანში. Გამარჯვება. Თქვენი სიხარული, თქვენი ბედნიერება. Შეიძლება მინიშნებებიც იყოს რაღაცა, რომ აი ამ მინიშნებებს მოყვება თქვენი წარმატება, თქვენი ბედნიერება. Აი ესეც შეიძლება, ამანაც შეიძლება გამოიწვიოს აი ასეთი განწყობა. Და ზოგადად საერთოდ მიღწევა ჩანს აქ თქვენი ჩანაფიქრების, თქვენი მიზნების მიღწევა. Ნახეთ, რამხელა კვერთხებია, კვერთხები ტაროში არის ჩანაფიქრის მიღწევა, ენერგია, მხნეობა. Ყველაფერი კარგი. Უკან ტაძარი ჩანს. Სამყაროს შეწევნა. Თქვენთან ერთად ხარობენ თქვენი ახლობლებიც. Აი ესეთია მესამე აი ეს შეკითხვაზე პასუხი. Სქემის მიხედვით ვშლი. Მეოთხე. Დღის წყალქვეშა დინებები. Რაც უნდა გაითვალისწინოთ, აბა ვნახოთ. Დღის წყალქვეშა დინებები. Იქნება მცდელობა, რომ ვიღაცამ აი ასე ვთქვათ, მოშხამოს აი ეს თქვენი დღის განწყობა. Დღის ბედნიერი და კარგი განწყობა. Და იმედია თქვენ გაითვალისწინებთ ამ ინფორმაციას და არაყვებით ენერგეტიკული ქანქარების აი ამ გამოწვევას. Იმიტომ რომ ყოველთვის როცა ადამიანი ბედნიერად გრძნობს თავს, უხარია, იცინის, ხომ გაგიგიათ, აი რაღაც ესეთი ძველებური გამოთქმაც არის, რომ ძალიან ბევრს რო ვიცინით, შეიძლება იქვე გვეწყინოს, ხო? რაღაც აი ესეთი მოსაზრებაც არსებობს. Აი აქ ვიღაცა დაგინახავთ, რომ ძალიან კარგ ხასიათზე ხართ, ძალიან კარგ განწყობაზე ხართ და ეცდება თქვენი განწყობის მოშხამვას. არ წამოეგოთ მის ანკესზე. ეს გაითვალისწინეთ დღეს. წყალქვეშა, როგორც წყალქვეშა დინებები. Მეხუთე, ადამიანები ან ადამიანი, ვინც თქვენთან ყველაზე ახლოს არის, ეხლა ამ ეტაპზე, მისი განწყობა და მისი ფიქრები თქვენს მიმართ. ნახოთ როგორია. Მისი განწყობა და მისი ფიქრები თქვენს მიმართ. Oho, აი, აქ უკვე გამოჩნდა. Აი, ეს ენერგეტიკული ქანქარა, სწორედ აი მეხუთეში, რომელიც გამოჩნდა, მეხუთეში, რომელიც ეცდება. Ადამიანი, ვინც ყველაზე ახლოს არის თქვენთან, ამ ეტაპზე, მისი განწყობა და მისი ფიქრები თქვენს მიმართ. Რაღაც ძალიან დათრგუნულია და ძალიან დარდობს თქვენზე. Მას გონია, რომ დასრულდა თქვენთან ურთიერთობა და რამინაირად აგრძნობინეთ, რომ, ნუ რა თქმა უნდა, თუ თქვენს გინდათ მასთან ურთიერთობა, აგრძნობინეთ, რომ არ დასრულებულა ეს ურთიერთობა, იმიტომ რომ ძალიან ნერვიულობს. ძალიან ნერვიულობს ეს ადამიანი, ცოდოა, ხო? მეექვსე, ორშაბათი დღე და დაწყებული პროცესები. მოდით ნახოთ, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. ორშაბათ დღეს შეიძლება ეს იყოს ექიმთან მისვლა, შეიძლება ეს იყოს რაღაცა საბანკო, რაღაცა ოპერაციის დაწყება, შეიძლება ეს იყოს მშენებლობის დაწყება, შეიძლება ის იყოს ახალი სამსახურის ძიება, ნუ რა ვიცი, რამდენი რამე შეიძლება, ხო, იყოს. Ნახოთ, მეექვსე, ორშაბათი დღე და დაწყებული პროცესები. გადასარევი. ამოვიდა სამართლიანობის არკანი. Პროცესი, რომელიც ძალიან დროულად იწყება თქვენ ცხოვრებაში. Ძალიან დროულია ამ პროცესის დაწყება და აბა ნახოთ რა არის დამალული. ამ კარტის მიღმა რა არის დამალული, შევხედოთ. Იმედია, რომ კარგი რამე იქნება. დღის განწყობისთვის მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია კარგი ინფორმაცია. ამხრივ ვეთანხმები იმ ქალბატონს, რომელმაც შენიშნო მითხრა, რომ ნუ ჩავწერდი სხვა დროს ასეთ ნეგატიურ ვიდეოს. გეთანხმებით ქალბატონო, მაგრამ როცა ინფორმაცია ამოდის ასეთ, მე რა გავაკეთო, ხო? იცით რა არის წინა ვიდეოში, სხვათა შორის. Მე რჩევა მოგეცით თქვენ. Თუ როგორ არ დაემორჩილოთ აი ამ ინფორმაციას, რაც წამოვიდა პირველ ვიდეოზე მაქვს საუბარი. Ხო, ასე რომ უნდა გაითვალისწინოთ რჩევებიც. Ხო, ვნახოთ აბა მეექვსე. მეექვსე ვნახოთ ახლა ჩვენ. ესე იგი მეექვსე, ორშაბათი დღე და დაწყებული პროცესები. მაგარია, ძალიან მაგარია. ნახეთ. ორშაბათ დღეს დაწყებული პროცესები. თქვენ ჩახართ გაძლიერებული, ემოციურად გაძლიერებული და როგორ გითხრათ, იცით, აი პერსპექტივა, რომ აი თქვენ უკვე გრძნობთ ამას, რომ პერსპექტივა აქვს თქვენ წამოწყებულ საქმეებს. მოდით ნახოთ შანსები, განვითარება ამ პერსპექტივების.
Fortuna თქვენ სხვა არის არის, რაღა თქმა უნდა. Fortuna თქვენ სხვა არის არის, შეგიძლიათ ამამად იმოქმედოთ. Ორ შაბათ დღეს დაწყებული საქმიანობა, პროცესები, მკურნალობა იქნება თუ რაც იქნება, ყველაფერთან დაკავშირებით სამყაროს თანადგომა გაქვთ. Ინტუიცია განვითარებული, სიბრძნე, რომელსაც თქვენ იჩენთ, დიპლომატია. Ai ეს ყველაფერი ორ შაბათ დღეს ძალიან გამოგადგებათ. Გამოიყენეთ ეს თქვენი ბუნებრივი შესაძლებლობები, დიპლომატია, ინტუიცია და პლუს ფორტუნას ხელშეწყობაც. Ai ესეთი იყო ჩემი დღევანდელი გაშლა, ასე ვთქვათ, ორ შაბათი დღის მეორე ვიდეო, შეიძლება ითქვას, ჩავთვალოთ მოდით ასეთ, ასე ეს არის მეორე ვარიანტი. Meore varianti. Შეიძლება ეს პირველი და მეორე ვიდეო ერთად გავაერთიანო და ერთად ავტვირთო, როგორც პირველი ვარიანტი და მეორე ვარიანტი. Მეორე ვარიანტი იყო ფრიად სასიამოვნო და კარგი, იმედის მომცემი, ასე რომ ის გადაგვრჩენია რომ დავემშვიდობოთ ერთმანეთს დროებით შემდეგ ჩართვამდე. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება. Გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ გქონდეთ წვდომა აი ასეთ ვიდეოებთან, ასეთ გაშლებთან და ასეთ ინფორმაციასთან. Თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დაალაიქეთ ვიდეო. Თითოეული თქვენი მადლიერება არის აუცილებელი ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, რაც შეეხება Messenger-ს, კიდევ და კიდევ და კიდევ кайხანი შეგახსენებთ, იმიტომ რომ ჩემი მეგობრები, ვინც მომყვებოდით აქამდე, დარჩნენ იმ Facebook-ის გვერდზე, რომელიც ხაკერებმა გამიტეხეს. Ამიტომ ჩემოკარგებო, ვინც მისმენთ, ვინც ახლა მისმენთ ჩემო მეგობრებო, გადმოდით ახალ გვერდზე. Და დაგანახებთ კიდევაც ახლა კომპიუტერთან მივიტან მობილურს და დაგანახებთ რომელი გვერდია, რომ გვერდს ვამბობ, რომ იქ უნდა შემოხვიდეთ და დამიმეგობრდეთ, რომ მესენჯერში გქონდეს ჩვენ წვდომა და კონტაქტები. Აი ასე გამოიყურება ჩემო მეგობრებო, ჩვენი ახალი გვერდი და ვინც მე მიყურებთ, ჩემი ძველი მეგობრები, რომლებიც წინა Facebook-ზე მყავდით, დამატებული, გადმოდით აქეთკენ. ნახეთ, აი ესეთი მისამართი ექნება. facebook.com, დახრილი ხაზი, ტაროს გვერდი. ასეთნაირად შეგიძლიათ მომნახოთ. გამომიგზავნით მეგობრობა, დაგიმატებთ და ვიკონტაქტებთ აქედან. Ასე გამოიყურება ჩვენი ახალი Facebook-ის გვერდი. Ასე რომ ნუ დაიბნევით ჩემო მეგობრებო YouTube-ზე, ვინც ხართ ჩემთან და ვისაც ჰქონია გასაუბრება, კონტაქტი ვიდეოს არის საშუალებით, ვინც საუბრობდით Messenger-ში, ეს ყველაფერი ძველ Facebook-ში დარჩა და გადმოდით, მომყევით, აი აქეთკენ გადმოდით ახალ Facebook-ზე. Ასე რომ არ დავკარგოთ ერთმანეთი. Და რომ კონდეს წვდომა ერთმანეთთან, კონდეს საუბრები, მოკითხვა და ასე შემდეგ. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. ვიმეორებ 599577343. ასეთნაირად დაგემშვიდობებით კეთილი სურვილებით, მომავალ შეხვედრამდე მინდა ვისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, წარმატებული დღე და წარმატებული მთელი კვირა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.